ასეთი ფრაზა მახსოვს და ხშირად გამიგია ხოლმე ბატონო. აი ახლა სჭირდება ბავშვს მამა. მოდი თქვათ რა საკიდან სჭირდება ბავშვს მამა? არის ისეთი კონკრეტული, აი ეგ მინდოდა გამიგო. დაბადებიდან ბევრი კვლევები აღნიშნულთან დაკავშირებით. თქვენ წარმოიდგინეთ ხა უკვე ეს პოლიგრაფიული ჩაწერები, ასეთი ხო გააქტიურებულია დღეს უკვე ტექნოლოგიები გვაძლევს მაგის საშუალებას. თქვენ წარმოიდგინეთ ახალშობილი ბავშვის ძილი ბევრად უფრო ღრმაა, როდესაც მამის ხმა ესმის აი იმ პერიოდში. ხო. ასევე როგორც დედის აღქმა აქვს, ასევე მამის აღქმა აქვს ბავშვს. ბავშვისთვის მცირე ასაკშივე, ხო, ანუ თითქმის ახალშობილობიდან მამა არის დაცულობის შეგრძნება, ამიტომ მასთან სიახლოვე, ხო, ეს ევოლუციურად ჩამოყალიბდა, ანუ მას ყავს დამცველი, ამიტომ მისი თამაშის არეალიც უფრო დიდდება უკვე 1-2 წლის ასაკში, უფრო თამამად იკვლევს სამყაროს. ასე რომ მცირე ასაკიდანვე აუცილებელია. დაცულობა ბრძანეთ საინტერესო რამეა და თქვათ ბავშვს არ აქვს მამასთან ურთიერთობა. გარკვეული მიზეზების გამო მიზეზებს არ დავკონკრეტდეთ. დასრულ ასაკში რამე გავლენა თუ შეიძლება მოახდინოს ამან? აუცილებლად. აუცილებლად ახდენს გავლენას ეს ამაზეც ბევრი ექსპერიმენტი და ბევრი კვლევაა ჩამოყალიბებული. თვითონ ხა ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ, ჩვენ ვართ ჩვენი გენეტიკა და ის აღზრდა რაც აღზრდაშიც გამოვიარეთ და მოვედით დღემდე. როგორც თქვით, მამა დაცულობის შეგრძნება შესაბამისად მამის გარეშე ყოფნა ნიშნავს სტრესის უფრო მწვავე დახკმას, ბევრი ნეიტრალური სიტუაციის უფრო სტრესული დამოკიდებულებით აღქმას.